გამარჯობა, თქვენ უყურებთ გაცემა hashtag საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით და მოკლედ მოგიყვებით დღევანდელი hashtag-ების შესახებ. პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტმა შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებები პირველი მოსმენით ზოგადი პრინციპების დონეზე განიხილა, რა ცვლილებები განიხილა კანონპროექტმა და ვის ინტერესებზეა ეს უფრო მეტად მორგებული კანონპროექტის ინიციატორი პარლამენტის წევრი დიმიტრი ცქიტიშვილი გვეტყვის უფრო მეტს გადაცემის პირველ ნაწილში. შრომის რეფორმიდან ფუნდამენტურ ჩანაწერების ამოღებას დღეს 4 არასამთავრობო ორგანიზაცია გამოეხმაურა და მათ ერთობლივად მიმართეს საერთაშორისო პარტნიორებს შრომის რეფორმა საფრთხეშია ეს წერილი სათაურია და ერთ-ერთი ხელმომწერი ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრია. გადაცემის მეორე ნაწილში ორგანიზაციის წარმომადგენელი სოციალური პროგრამის დირექტორი აღნიშნული ორგანიზაციის კოტე ერისთავი ისაუბრებს აღნიშნული საკითხის შესახებ უფრო ბრწყინვალედ. პარლამენტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები მესამე და საბოლოო მოსმენით მიიღო. სხვა ცვლილებებთან ერთად პარლამენტმა ამ კანონპროექტით უმაღლეს წარმომადგენლობით ორგანოში ქალთა კვოტირების საკითხიც დაამტკიცა. პოლიტიკურ სივრცეში გენდერული ჩაგვრის აღმოსაფხვრელად მიღებული დროებით სპეციალურ მექანიზმს გადაცემის მესამე ნაწილში ლიკა ნადარაიასთან ერთად მიმოვიხილავთ ის გაეროს ქალთა კომიტეტში საქართველოს წარმომადგენელია. ახლა შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს hashtag-ებთან დაკავშირებით და მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დროა პირველ hashtag-ზე გადავიდეთ. სანამ დაანონსებული თემების მიმოხილვას დავიწყებთ, ნათია ქართველაძისა და გოჩა კვაჭაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. ხულო უნდა მოინახულო, ასე დაასათაურა ავტორმა ამბები, რომლებიც მიმართულია ადგილობრივი ტურიზმის მხარდაჭერისკენ. ანა და თამთა თავართქელაძეებმა ხულოში პირველი ჰოსტელი რამდენიმე წლის წინ გახსნეს, თუმცა პანდემია მათ საქმიანობასაც მიაყენა დიდი ზიანი. მიუხედავად იმისა, რომ კორონავირუსს უამრავი ნეგატიური შედეგი მოჰყვა, საზღვრების ჩაკეტვამ აიძულა ქვეყნები მეტი ყურადღება მიაქციონ ადგილობრივ ეკონომიკას და ხელი შეუწყონ შიდა ტურიზმის პოპულარიზებას. სწორედ ამ მიზნით ხულოში საინიციატივო ჯგუფიც ჩამოყალიბდა და დაინტერესებულმა ახალგაზრდებმა უკვე არერთი ახალი ადგილი მონიშნეს დასათვალიერებელ რუკაზე. ჩვენ გთავაზობთ აღნიშნულ ვიდეოს და უკვე შემდეგი hashtag-ით გავაგზავნებთ გადაცემას. ნახოთ ვიდეო. პანდემია ზუსტად იმ პერიოდში ეწვია, ესე რომ ვთქვათ, სოფლიოს და პრობლემები შექმნა ხულოს მუნიციპალიტეტში, იმიტომ რომ აქ ახალად იდგამდა ფეხს ტურიზმი. თქვენ ახლა რომ გახვიდეთ, ვერ ნახავთ ვერცერთ ტურისტს, მაგრამ გასულ წელს და წინა წლებში შეიძლება ითქვას, რომ დღე არ იყო, რომ ვარ შეხვედროდით აქ ამოსულ ვიზიტორს. მე ვფიქრობ, რომ ინფრასტრუქტურის განვითარება პირველ რიგში ავტომატურად შეუწყობდა ხელს ადგილზე სხვა ბიზნესების განვითარებას. ამ პერიოდში ალბათ უფრო მეტი მარკეტინგი, სახელმწიფოს დახმარება მცირე ბიზნესებზე, რომ ჩვენ გაგვიცნოს საზოგადოებამ და ადგილობრივი ბიზნესები უფრო პოპულარული გახდეს ადგილობრივ მომხმარებლებისთვის. ხულოში იმაზე მეტი რამ არის სანახავი, ვიდრე თქვათ ეს ზოგადად ადამიანებს სმენიათ. აქ დახვდებათ ძალიან კარგი ხედები, კარგი ადგილები სანახავად, სათავგადასავლო ტურიზმით დაინტერესებული ადამიანებისთვის განსაკუთრებით და ექსტრემალური ტურიზმით დაინტერესებული ადამიანებისთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ გვაძლევს ამის შესაძლებლობას ხულოს მუნიციპალიტეტი. ნახოთ სხვადასხვა ადგილები, თან ორი ხეობა არის და ორივე ხეობაში ძალიან ბევრი სხვადასხვა ადგილი არის სანახავი. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ნახოს ხიხანის ციხე, ძალიან პოპულარულია და ალბათ მეც უნდა გავუსვა ხაზი მწვანე ტბას. ამ ბოლო დროს ჩვენ ნახეთ შუამთის ტბები და მე ვფიქრობ, რა ვიცი, ესეც ძალიან პოპულარული ადგილი უნდა გახდეს. თუ დიდი ხნით ამოდის ადამიანი ხულოს მუნიციპალიტეტში დასარჩენად, მაშინ აუცილებლად ურჩევდი კურორტ ბეშუმს. რამდენიმე წელი ჩვენი სახლი, სადაც ბავშვობა გავატარეთ, იყო ცარიელი. მივხვდით, რომ რაღაც უნდა გაგვეკეთებინა, აქედან წამოვიდა ეს იდეა. მამა ჩვენი ძალიან დაგვიდგა მხარში და გადავწყვიტეთ გაგვეხსნა ჰოსტელი აწარმოეს საქართველოს პროექტის პირობებში. ხულოში ზოგადად ჰოსტელი ანუ არ არის და ჩვენ ვართ პირველები. ყველა ნიუს თავისი ისტორია აქვს და თავისი დატვირთვა აქვს.
ასევე არის ნიუთები, რომლებიც გვაჩუქეს საქმესულმა სტუმრებმა. ჩვენთვის ყველაზე დიდი დაბრკოლება იყო ის, რომ ხულოს მუნიციპალიტეტში წყალი მოგვეწოდება გრაფიკით. შესაბამისად, სტუმრები როდესაც მოდიან, პირველი ანუ ეგ კითხვა აქვთ, რომ წყალი როდის მოვა და ანუ რამდენიმე დღეა უკვე დავდგით წყლის აუზი. პანდემიამდე არც ერთ სეზონზე არ დავკეტილვართ, როგორც აფხუში, ასევე ზამთარშიც მუშაობდით. და რა თქმა უნდა, ჩვენ ანუ პანდემიამ ჩვენ საკვაზარალად დიდი, ასე ვთქვათ, უარყოფითი გავლენა მოახდინა ჩვენ ჰოსტელზე, თუმცა როგორც კი შემოვიდა ანუ ეტაპობრივად სხვადასხვა რეკომენდაციებით შეგვეძლო რომ გაგვეხსნა, მაშინვე ანუ გავხსენით ჰოსტელი და ვცდილობთ რომ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჯანდაცვის ორგანიზაცია გვაწვის და ჩვენთვის არის ხელმისაწვდომი, გავითვალისწინოთ და უკვე ჰოსტელი თავისი ფუნქციას იცვლის, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ აქ ოთახები გვაქვს საზიარო, უკვე გადავდივართ ახალ ფუნქციაზე, რომელიც იქნება ერთ კონკრეტულ ჯგუფზე, ან ინდივიდუალურ გაქირავებაზე. 2018 წელს მაშინ მე არ სამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობდი. ჩვენთან მოვიდა ერთი ადამიანი, ერთ-ერთი სოფელი უჩხოდან და გვაჩვენა ფოტოები უჩხოში არსებულ ჩანჩქერების შესახებ, რომელზეც არავინ არ იცოდა, უფრო სწორად იცოდნენ მხოლოდ ადგილობრივმა მოსახლეობამ. იქ გავაკეთეთ Facebook ჯგუფი და ვისაც სურვილი ჰქონდა, ნუ ახალგაზრდებს ძირითადად, უცვლიდით ერთმანეთს იდეებს, რაც შეიძლება წავსულიყო და სწორედ პირველი გასვლაც უჩხო ჩანჩქერებზე გაკეთდა. თავიდან პირველი გადაღება იყო სამოყვარულო, ანუ ჩვენთვის დასამახსოვრებლად გვინდოდა, მაგრამ მე როცა შევატყეთ, რომ ხარისხი და იყო კარგი და დაინტერესება შეიძლება გამოჩენილიყო ამ გადაღებული მასალიდან გამომდინარე, ცადეთ მიგვეწოდებინა საზოგადოებისთვის სხვადასხვა სოციალური საშუალებებით. ძირითადად სანამ დავიწყებთ ხოლმე, გვაქვს ჩვენი ჯგუფი, Facebook ჯგუფი, სადაც პოსტავთ ვთქვათ მარშრუტს, ვარჩევთ მარშრუტს, გვაქვს ჩვენი რაღაც გამოკითხვა, მინი გამოკითხვას ვატარებთ, შემდეგ ვირჩევთ ერთ-ერთს. ჩვენ გერმანულ აპლიკაციაზე მოვნიშნეთ უკვე ერთ ბილიკი, უკვე გამოხმაურებაც ჰქონდა, ნუ ერთი ადამიანისგან ის ამბობს, რომ მე ვიყავი ხულოში და რატომ არ ვიცოდი თუ ეს ადგილი არსებობდა მან და რატომ არ ვნახე ეს ადგილი. ხულოში არის ძალიან ბევრი ადგილი, რომელიც არ არის ცნობილი და შეგვიძლია ჩვენ წავიდეთ და მოვინახულოთ. პირველ რიგში ჩვენთვის, რომ ჩვენ ვიცოდეთ და შემდეგ სხვა ვიდეოებით, ფოტოებით გაუძლიეროთ სხვებსაც. ჩემთვის განსაკუთრებული იყო მთა საფილეთი, სადაც ანუ გამეგო ამის შესახებ, თუმცა ძალიან დიდმა მოსახლეობამ, ხულოს მოსახლეობამ არ იცის ამ მთის შესახებ, არ იცის პანორამული ხედები, რაც იქ არის და აღმოჩენა იყო ეს არახოლოდ ჩემთვის, არამედ მათთვისაც, ვისაც ვაჩვენებს სურათებს და რეალად აქ ცხოვრობენ, მაგრამ არისონენ, რომ ესეთი ბუნება იყო აქ. ხოლო არის იდეალური ადგილი, რომ დაგეგმო სათავგადასავლო ტურიზმი, კონკრეტულად ფეხით მსვლელობა, მთამსვლელობა, იმიტომ რომ ჩვენთან არის ბევრი ადგილი, სადაც ფეხით შეიძლება მანქანით ვერ მიხვიდე, მაგრამ ფეხით აუცილებლად მიხვალ და ძალიან კარგ ვერ ლამ ადგილს ნახავ. იმედია რომ ეს ერთი და სხვა მრავალი კაცნით. მოკლედ ნახეთ ჩვენ ვიდეო. დიდი მადლობა ნათია ქარჩილაძე და გოჩა კვაჭაძე აღნიშნულ ვიდეოზე იმუშავეს. მოკლედ ძალიან კარგი ემოციებითაც დავიმუხტეთ და მნიშვნელოვანია შიდა ტურიზმის კაცლი. ჯერ საქართველოს და უკვე შემდეგ სოფლიო, როდესაც COVID პანდემია დასრულდება და გადავიდეთ შემდეგ. უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტმა შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებები პირველი მოსმენით ზოგადი პრინციპების დონეზე განიხილა, რა ცვლილებები განიცადა კანონპროექტმა და ვის ინტერესებზეა ეს უფრო მეტად მორგებული კანონპროექტის ინიციატორი პარლამენტის წევრი დიმიტრი ცქიტიშვილი გვეტყვის უფრო მეტს. ბატონო დიმიტრი, ხაზია პირდაპირ ეთერში საღამშვიდობისა. ბატონო დიმიტრი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, საღამშვიდობო, დიდი მადლობა მოწვევით. ბატონო დიმიტრი, საუბარი უნდა დავიწყოთ შრომის კოდექსთან დაკავშირებით, დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით. ოთხმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ღია წერილით მიმართა საერთაშორისო აქტორებს, ავტორიტეტულ ორგანიზაციებს და იყო სათაური შემდეგი შრომის რეფორმა საფრთხეშია და იქ იყო გაჟღერებული პოზიციები, არგუმენტები და მათი ხედვები აღნიშნულ რეფორმასთან დაკავშირებით. საინტერესოა, იზიარებთ თუ არა ამ წერილის შინაარსს და როგორია თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. პოზიციები ხა დეტალურად იქ განსხვავებული პოზიციები და ბევრი დეტალი შეიძლება საკამათო იყოს, ზოგადად ის რომ საერთაშორისო ხარდაჭერა ჭირდება და საჭიროა ესეთ დროს,
რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, თუმცა მე ვერ ვიტყოდი რომელიმე ადრესატი ამ წერილის არ არის ინფორმირებული ამ პროცესის ყველა საკმაოდ ჩართული არის უმეტესი მათგანი რა თქმა უნდა ხარდაჭერასაც უცხადება სხვადასხვა კუთხით ან მათ შორის ექსპერტების ჩართვით ან გარკვეული პროცესების დაფინანსების საკონსულტაციო პროცესების ხარდაჭერით და ასე შემდეგ თითოეული ეს ადრესატი მონაწილეობს ამ პროექტის მომზადებაში ყველას დეტალურად პრაქტიკულად ინფორმირებული პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში აქვს ინფორმაცია თუ როგორ მიდის პროცესი ასე რომ არასამთავრობოების წერილი არ ვიცი რამდენად როული იყო მაგრამ ალბათ მათ ჩართულობა სხვა მხრივაც იქნებოდა საინტერესო ვიდრე თქვა ახლა რაღაც ეჭვების გამო თქვა რომ ეს ყველაზე არასასიამოვნო მონო ნაწილია ბატონ დიმიტრი აღნიშნულ წერილში და ასევე ჩვენ წინა გადაცემებში პროფესიულ გაერთიანებას უესაუბრეთ არის მთელი რიგი პუნქტები რომლებიც რეფორმის მიღმა რჩება რა როგორ კოდექს მივიღებთ ამ რეფორმით რამდენად იქნება ვა ის მორგებული დამსაქმებელზე ვისი ინტერესები იქნება უფრო მეტად გათვალისწინებული აღნიშნული კოდექსით. თავსახა ჩემილია გითხათ ყველა ნაბიჯი რომელიც ყველა კომპონენტი რომელიც ამ კოდექსის ახალ მოცემულ ცვლილებებში არის ასახული არის საკმაოდ დიდი ნაბიჯი წი დასაქმებულების უფლებების დაცვის კუთხით. ერთის მხრივ ეს არის უფრო მკაფიო და გარანტირებული გარანტიების დადგენა და მეორის მხრივ ეს არის აღსრულების კონკრეტული მექანიზმების გათვალისწინება, როგორც თვითონ სანქციების მექანიზმის შრომის კოდექსში, ასევე თვითონ ინსტიტუციური მექანიზმების, ძალიან ძლიერი ინსტიტუციური მექანიზმების შექმნა. ამაზეა დღეს ასეთ განსაკუთრებულ შეშფოთება გამოთქვა ბიზნეს ასოციაციამ, რომ თუ სწორედ ის რომ შრომის ინსპექცია იქნება ძალიან ძლიერი და ამ არა უразრონა, ძალიან კაფიო ნორმების დახორციელების შესაძლებლობა ეძლევა ამის ეშინია ზოგიერთ ბიზნეს ორგანიზაციას და შესაბამისად ამის გამო არიან რომ განსაკუთრებულ გვერდზე. მე ცოტათი არ მესმის პროკავშირებისა და არასამთავრობოს კრიტიკა, რომელიც ამ წლების განმავლობაში უყურებენ, რომ დიდი ფუნდამენტური ცვლილებები ვერ ხორციელდება ამ სფეროში და ამ ხელა ნახტომის მიუხედავად, მაინც რაღაცა განსაკუთრებულად ევროპული სტანდარტის დანერგვა უნდა, რომელიც პრაქტიკულად შეუძლებელს გახდეს ამ კანონის მიღებას. დიახ, მოკრძალებული არ არის, აქ არის გარკვეული კომპრომისული ვერსიები არის, მაგრამ ხოლოდ იმისთვის, რომ ერთის მხრივ თვისობრივა განახლებული სტანდარტები მიიღოთ ჩვენ შრომის უფლებების კუთხეში და მეორის მხრივ ეს იყოს მიღებადი, ანუ უმრავლესობა თავრობა და ინსტრუქტორებს ეს ვთქვათ პოლიტიკურ მოთამაშეებს კონდეთ შესაძლოა ამას ხარი დაუჭიროთ. ჩვენ თუ არ არის რეალისტურ, მაგრამ ძალიან მაღალ სტანდარტების, ძალიან იდეალურ, რომელსაც მეტირადაც ვიზიარებ, ესეთ კანონს საკანონმდებლო აქ შემოვიდნენ პარლამენტში, საქმე უნდა განწყობილი იქნება ჩავარდისთვის და შესაბამისად შედეგიც არაფერი არ დადგება. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს არის ძალიან დიდი ნაბიჯი წინ, ნახტომის კი ვიტყოდი ბევრი მიმართულებით, იმის რომ გაცილებით ფიშობრივად ახალი მდგომარეობა მიიღოთ შრომის უფლებების კუთხით. დიახ ბატონ, შეიძლება ხარდაჭერა. დიახ ბატონ დიმიტრი, ერთ-ერთი საკითხი გარანტირებული ესეთი ხარდაჭერაც არ აქვს დღესაც კი. დიახ ბატონ დიმიტრი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე იყო ზეგანაკვეთური შრომის ზედაზღვის დაწესების საკითხი, ამაზეც არაერთი კონსულტაცია მიმდინარეობდა, ბუნებრივია ამ პროცესში თქვენც ძალიან ბევრი მოსაზრება მოისმინეთ, საინტერესოა ამ შემთხვევაში ეს პუნქტი ამოღებულია და ამოღებულია დიახ რა გახდა ამის საფუძველი რომ ეს პუნქტი აღარ არსებობს რატო ვერ შეთანხმდით შეჯერდით და ასე თქვენ იცავთ რომ ერთი მხრივ ბიზნესის წარმომადგენლების მხრიდან აღნიშნულ საკითხზე კომენტარებიც მოვისმინეთ ხოლო მეორე არის დამსაქმებელი მათი უფლებები თქვენ აი ამ პუნქტის არარსებობას როგორ ახსნით და როგორ თქვენ დიახ ეს არის ესეთი დირექტივის ერთ-ერთი მოთხოვნა ანუ პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი 48 საათი იყოს ნორმირებული და ზეგანაკვეთური სამუშაოს ერთობლიობა, მაგრამ სამწუხაროდ ის აღმოჩნდა, რომ საქართველოს თვითონ დასაქმებულებისთვის არის ჯერ ეს კატეგორიულად მიუღებელი, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვნად შევამციროთ ისეთი ადამიანების შემოსავალი, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია ეს ზეგანაკვეთური ზემოთაც ან 48 საათი ზემოთაც გარკვეული სამუშაოები, იმიტომ რომ მათ შეაგროვონ ჯამში იმდენი შემოსავალი, რაც მათი ასე ვთქვათ ნორმალური ცხოვრებისთვის იქნება შესაძლებელი. ამიტომაც აქ თავსახად ერთის რო კი იყო ესეთი მოთხოვნა ბიზნესიდან, რომ ჯერ ადრე 48 საათიანი სამუშაო დროის ზედაზღვარის განსაზღვრა, მაგრამ მეორეში თვითონ დასაქმებულების ინტერესებში იყო ესეთი, მაგრამ რა ხან ჩვენ ესეთი კომპრომისი გავწიეთ და კიდევ ერთხელ დასაქმებულების ინტერესებიდან გამომდინარე, რომ მათ 48 საათი ზემოთაც შეეძლოთ მუშაობა, ამიტომ ჩვენ დამატებითი გარანტიები შევქმნით ისეთი, რომ წინასწარ განსაზღვრული უნდა იყოს ზეგანაკვეთური სამუშაოს გრაფიკები, აუ ორი კვირით ადრე მინიმუმ უნდა შეთანხმდეს თუ დამატებითი ზეგანაკვეთური სამუშაო უნდა იყოს, ანაზღაურება უნდა იყოს საცახად 105%-იანი ნორმირებულის,
უნდა იყოს ამ აღრიცხვა ანტერიობიტი ან ელექტრონული ფორმით, ანუ გარანტიები იქნება, რომ ადამიანი ვერავინ ვერ აიძულოს ზეგანაკვეთური შრომას შანტაჟის ქვეშ დაიწყოს. ანუ თუ ადამიანს არ აქვს სურვილი ამ დროან საშუალება ამ ფიზიკურად სხვაგან უნდა მუშაობა იმ პერიოდში, სხვა საქმეებში, მას ვერავინ ვერ აიძულოს ამის დაცვის მექანიზმები გავაჩინოს. ამიტომაც ეს თავსახად არის დასაქმებულების ინტერესებში და თუ თქო პროკავშირებიან არ სამთავრობოს ვთვლიან, რომ მაინც 48 საათიანი უნდა იყოს, კი ბატონო, შემოიტანო და ნახოთ მათი მიმართ აი ესეთ ინიციატივით, მათ როგორი დამოკიდებულება ეკრა ბატონო დასაქმებულებს. დიახ, ბატონ დიმიტრი, დღეს წესრიგში არც მინიმალური ხელფასის საკითხია, რატომ დარჩა ეს პუნქტი ყურადღების მიღმა ამჯერად? არ დარჩა ეს ყურადღების გეტყვით, ეს იყო პირველ პროექტში ჩატერილი, რომ 2022 წლამდე ვალდებულება გაჩენილიყო, რომ შექმნილიყო სო მინიმალურ ხელფასის შესახებ კანონი. მე პირველივე საკომიტეტო მოსმენაზე ვთქვი, რომ ეს იყო კომპრომისული ვარიანტი, რომ ამის ამოღება იყოს უკვე ერთგვარ შეთანხმების ნაწილი თავრობაზე, იმიტომ რომ თავრობაში მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით არის განსხვავებული პოზიციები და მათ ვითხრეს, რომ მათ გაუჭირდებათ ამ პროექტის სარდაჭერა, თუ ეს ჩანაწერი იქნება. იმის გამო, რომ ესეთი ფრაზა არ გამხდარიყოს უკვე მთლიანად კანონის მიღების საფრთხე, ამიტომაც ჩვენ დავთვით, რომ ეს კანონი, ეს ჩანაწერი შეიძლება ამოვიდეს სახედან, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში იქნებოდა ეს ჩანაწერი თუ არ იქნებოდა, პოლიტიკური ნების ნებაზეა დამოკიდებული, იქნება თუ არა მინიმალური ხელფასი მიღებული. ცალსახად მე ვთვლი, რომ მინიმალური ხელფასი უნდა იყოს, ეტაპობრივად უნდა დაიწყოს ეს 30%-დან და დაბრუნდეს 50-60%-ამდე საშუალო ხელფასი უნდა შეადგინოს, ამას თალკე კანონის მოძადება დაჭირდება და თალსახად დამოკიდებულია პოლიტიკური ნება რამდენად იქნება. მაგრამ დღეს ამ კანონში ესეთი ტიპის ჩანაწერი იქნებოდა თუ არა, ამას მნიშვნელოვნად არ ვთვლი. დიახ, ბატონო დიმიტრი, თვალეთ რომ ესეთი კომპრომისი დასაშვებია და ეს ამ კანონის წინასწარებას არაზიანებს. დიახ, ბატონო დიმიტრი, ბოლო შემაჯამებელ კითხვას დაგისვამთ. თქვენ თქვით ასევე, რომ აი ამ პროცესში ბიზნესის წარმომადგენლების კუთხით მათი დამოკიდებულებები ბევრ საკითხზე ვერ თანხმდებოდნენ ამ კანონთან მიმართებაში, ბევრი საკითხები მათთვისაც მიუღებელი იყო, თუმცა საბოლოო ჯამში თქვენ როგორ თვლით, ექნება თუ არა ბიზნესმენების და ბიზნესის ინტერესების წარმომადგენლებს გავლენა პარლამენტარებზე, კანონმდებლებზე და იქნება თუ არა მის პროცესი და მიიღებ თუ არა ვითარებას, რომ შესაძლოა საერთოდ კანონი ვერ გავიდეს სცენარის ასეთ განვითარებას, როგორ ელოდებით თქვენ? გეტყვით, რომ ბიზნესი არის ძალიან მრავალფეროვანი საქართველოში. მე ვიცი ასე თქვა ბიზნესები და ბიზნეს ასოციაციები, რომელიც ძალიან მოკრძალებულები არიან თავის კრიტიკაში, მათ შეიძლება ფილოსოფიური წინააღმდეგობა ჰქონდეს ნებისმიერ რეგულაციის მიმართ, მაგრამ მათ მსჯავრობა აქვს, რომ ესეთი ტიპის ასე თქვა რეგულაციები დანერგონ, უფრო მეტიც არის ბიზნეს სტრუქტურები, ასოციაციები, მაგალითად ადამიანის რესურსების მართვის სპეციალისტები, რომელიც თავსახად ამოწმებს ეკონომიკურადაც გამართლებულია და ყველა კომპანია ესეთი ნორმის დანერგვით იხეირებს ფინანსურადაც კი, ანუ არის ესეთი პოზიციები, არის თქვა ევროპის ბიზნეს არჩევ ასე შემდეგ, რომელიც ხარ უჭერენ ამ პროცესს და ზათარიან დანერგონ. მე ვიცი, რომ თვითონ ბიზნეს ასოციაციის ყველა წევრი ესეთი კრიტიკული არ არის, როგორც თქვა მისი ხელმძღვანელობა, მაგრამ რომ მათ აქვთ ესეთი პოზიცია, ანუ რა ევროპის ფლორიზან ბიზნეს პოზიცია ესეთია. მეორეა, რომ გამოჩნდება რამდენადმე ამ პოზიციას აქვს გავლენა პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, იმიტომ მე არაერთ კონსულტაციებში მქონდა თვითონ მთავრობის წარმომადგენლებთან, მთავრობის წევრებთან, პრემიერ-მინისტრთანაც მქონდა თავისუფლად საუბარი ამ თემაზე და ვიცი უმრავლესობის ხელმძღვანელობის პოზიცია არ მოიგო. ირაკლი ყობახიძის, რომელიც ინიციატორია, თანაინიციატორია ამ პროექტის, უმრავლესობის წევრების ნაწილის, რომელიც ფიქრობს, რომ პოლიტიკური ნება გამოჩნდება იმის, რომ ეს კანონი იქნება მიღებული, იყოს თვისობრივი ცვლილებები განხორციელებული ქვეყანაში შრომის უფლებების დაცვის კუთხით და შეიქმნა ძლიერი შრომის ინსპექცია. თქვენ შეგახსენებთ, რომ კონსტიტუციაში კი განსაკუთრებულად გაიზარდა და აქ თავსახად მოხდა ირაკლი ყობახიძის პირადი მცდელობებით, რომ განგრძილიყო კონსტიტუციური სტანდარტი და მოთხოვნები გაჩენილიყო კონსტიტუციაში შრომითი უფლებები და უსაფრთხოების დაცვის თვალსაზრისით და ამას ჭირდება ახლა აღსრულება და ეს კანონი სწორედ მაგ მიმართულებით გადაწყვეტილი ნაბიჯია. რა თქმა უნდა, ეს არ არის საბოლოო წერტილი, ამის მერე ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი შრომა, ის საჭირო გვექნება, იქნება ძალიან ბევრი შრომა იმის, რომ ეს კანონი ასრულდეს და კიდე ახალ-ახალ სტანდარტებზე გადავიდეს, იმისთვის, რომ მართლაც ევროპული ID სამუშაო გარემო შეიქმნა საქართველოში. რა თქმა უნდა, მადლობა ბატონ დიმიტრი. დიმიტრი ცქიტიშვილი, კანონპროექტის ერთ-ერთი ინიციატორი, პარლამენტის წევრი, გვესაუბრებოდა შრომის რეფორმასთან დაკავშირებით. და ჩვენ ამ თემას ვაგრძელებთ, შრომის რეფორმიდან ფუნდამენტურ ჩანაწერების ამოღებას. დღეს 4 არასამთავრობო ორგანიზაცია გამოიხმაურა და მათ ერთობლივად მიმართეს საერთაშორისო პარტნიორებს შრომის რეფორმა საფრთხეში. ეს წერილი სათაურია და ერთ-ერთი ხელმომწერი ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და
მონიტორინგის ცენტრია განცემის ამ ნაწილში ორგანიზაციის წარმომადგენელი ჩაგვრთვება ჩვენ კოტე ერისთავი, რომელიც CMC სოციალური პროგრამის დირექტორია და მასთან ერთად უკვე გავაგრძელებთ საუბარს აღნიშნული კოდექსის შესახებ. კოტე, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამომშვიდობო. კოტე, მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ როგორც ამჟამინდელი რეალობა, თუ როგორ შეიცვალა და რა შეიცვალა რეფორმასთან დაკავშირებით, ასევე როგორი იყო წინაპირობა და საჭიროება იმისა, რომ შრომის კოდექსში ყოფილიყო გარკვეული ცვლილებები. სამწუხაროდ, როდის ჩემი ხმამის ეს დაწყებას დაუდგა. სამწუხაროდ იმ რეალობის წინაშე დავდეთით, რომ არსებობს სერიოზული რისკი, რომ ეს ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც გათვალისწინებულია კანონ პროექტით, შეიძლება ჩავარდეს, შეიძლება არ გავიდეს და არ მიიღოს კანონის სახე. ეს იქნება ძალიან საწკენი, ეს იქნება რეალურად ღალატი ასიათასობით დასაქმებულის, რომელიც ელოდება დღეს რეალურ რეფორმას, რომელიც მინიმალურად კენ შეუმსუბუქებს სამუშაო მდგომარეობას. სამწუხაროდ მოხდა, რომ რაღაცა ნეგატიური ხუნი შეიქმნა დიდწილად ამ კანონპროექტის გარშემო. ნუ გასაგებია, რომ ბიზნეს ასოციაციები, ბიზნესთან დაახლოებული მედია საშუალებები აქტიურობენ ამ კანონპროექტის დისკრედიტაციის კუთხით, მაგრამ ისე მოხდა, რომ ის ორგანიზაციებიც კი, რომლებიც იცავენ შრომით უფლებებს, მათი მხრიდანაც გარკვეულწილად კრიტიკა წამოვიდა, რაც საბოლოო ჯამში აისახა იმაზე, რომ მთლიანად ხონი გახდა ნეგატიური ამ კანონპროექტის მიმართ. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ხაზი გაუსვათ, რა არის ფუნდამენტურად ღირებული ამ კანონპროექტში. კოტე, თქვენამდე, კრიტიკაზე ვაპარაკებთ აუცილებლად და გადავალ კრიტიკაზეც, რა არის კრიტიკული, კრიტიკულად პრობლემური საკითხები ჩვენთვის ამ კანონპროექტში. კოტე, თქვენამდე ჩვენ დიმიტრი ცხიტიშვილთან ერთად საუბრობდი და მან ასევე აღნიშნა ისიც, რომ ეს განცხადება ცოტა დაგვიანებული, ნუ დაახლოებით ესეთი შინაარსი ჰქონდა და ასევე მან აღწერა ისიც, რომ სრულად ამ პროცესში ყველა დაინტერესებული არასამთავრობო ორგანიზაციაც მონაწილეობდა განხილვებში და ასე შემდეგ. თქვენ თქვით ისიც, რომ რეალურად ეხლა რა ვითარებაც გვაქვს და ჩვენ საუბრობდით ბოლო დღეების განმავლობაში, ძალიან ბევრი პუნქტი და მნიშვნელოვანი ფუნდამენტური პუნქტი არის ამოღებული. უკვე არსებული ვითარება რაც გვაქვს, რამდენად აქვს ამას მაღალი საჯარო ლეგიტიმაცია, როგორია თქვენი შეფასება და თავად ამ პროცესში რამდენად ღია იყო დისკუსიები საუკეთესო კანონმდებლობის მიღების თვალსაზრისით? ანუ ჩვენ ყველა ეტაპზე ამ კანონპროექტის დაინიცირებიდან დაინიცირებამდეც არაერთხელ გამოვეხმაურეთ აღნიშნეთ ის მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაც გათვალისწინებულია კანონპროექტით. ჰქონდა კრიტიკას, ამ კრიტიკაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ არც ერთხელ არ შეგვშლია აღვიღნიშნა ის მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯები და ხელშესახები გარანტიები, რაც შემოდიოდა ამ კანონპროექტში და მინდა კიდე ერთხელ ამაზე შევჩერდა და მე პროცესზეც ვილაპარაკე. ხო, რა არის აქ მნიშვნელოვანი პირველ რიგში და განსაკუთრებით საკვანძო საკითხი ამ კანონპროექტში? არის შრომის ინსპექციის საკითხი. დღეს შრომის კოდექსის აღსრულება არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. სამწუხაროდ სასამართლო არ არის ეფექტური თავისი გადატვირთულობის გამო, იმის გამო, რომ ხარჯებთან არის დაკავშირებული სასამართლოსთვის მიმართვა, იმის გამო, რომ შრომელ ეს ხშირ შემთხვევაში თუ დასაქმებულები არიან, იგივე შეგულებასთან, დასვენებასთან, შესვენებასთან დაკავშირებით, იშვიათად შეუძლიათ და აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ მიმართონ სასამართლოს. მეორეს მხრივ, სამწუხაროდ არ არის შრომელები ისეთ მობილიზებულები, როგორიც არის აუცილებელი იმისთვის, რომ რაღაცა მოიპოვონ თავიანთი უფლებები. ამიტომ რჩება ერთ-ერთი მექანიზმი, ეს არის შრომის ინსპექციის მსგავსი აღსრულების მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ შრომითი უფლებები დაცული იყოს სამუშაო ადგილზე, ხო? შრომის ინსპექციის მანდატის გაზდა, დღეს იცით, ამაზე ისაუბრებდა ბატონ დიმიტრიც, ხო, რომ შრომის ინსპექციას დღეს აქვს მხოლოდ შრომის უსაფრთხოების ზედამხედველობის და შრომის უსაფრთხოების წესების დაცვის მანდატი, მას არ აქვს უფლებამოსილება რეალურად სრულყოფილად დაამონიტორინგოს და აღასრულოს შრომითი უფლებების დაცვა, შრომის კოდექსის დაცვა, ხო, შრომის კონტრაქტით გათვალისწინებული პირობების დაცვა დასაქმებულის მხრიდან. და დღეს
თუ იგივე სუპერმარკეტებში ვიცით რა ამხელა პრობლემებია, თუ იგივე მძიმე ინდუსტრიებში, იგივე სამკერვალო ფაბრიკებში ძალიან ბევრ ადგილას არის ირღვევა მასობრივი შრომითი უფლებები, შრომის ინსპექცია იქნებოდა ის მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფდა სამუშაო ადგილებზე უფლებების დაცვას, ხო? ყოველ შემთხვევაში ამ მიმართულებით იქნებოდა მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგმული. Самцуга исе хтеба ро дгэс амбопс бэври матчорис шромэлта асе ткват организациеби ро даазри ак шромис инспекциас ту шромис кодексши арафери цэрия эсэти исе ахсрулеба згивс хо самцугот эс мимачния ро арарис стори позиция мгония ро дгэсас арис пунктები шромис кодексши ромелис ахсрулебац проблемад ромелис ахсрулебац ауцилебелия хо игиве зэганакветру самушаоде ту лапаракупта вицит ро зэганакветру самушао ძალიან რადგან საერთოდ არანაზღაურდება და თუ იქნება ახსრულების მექანიზმი ინსპექციის გავსი, რომელიც მივადა ამის ახსრულებას შეძლებს, ეს ძალიან დიდი შვება იქნება და ძალიან დიდი დახმარება იქნება ბევრი დასაქმებულისთვის. ხო, ეს უბრალოდ მაგალითი რო ავიღოთ. კოტე, ასევე ბატონ დიმიტრისთან საუბრის დროს დიახ, გამოიკვეთა ფრაზა, რომ საჭირო იყო გარკვეული კომპრომისები ამ რეფორმაზე მუშაობის პერიოდში. კონკრეტულ საკითხებს შეეხე საუბრის დროს შენ ახლა უფრო მეტი პუნქტი ან მიმართულება რომ გითხრა, რომელიც კანონპროექტის მიღმა აღმოჩნდა და რა ფაქტორებით შეიძლება მსგავსი უგულებელყოფა იყოს განპირობებული, შეიძლება თუ არა ეს დაუკავშიროთ ბიზნესის ინტერესებს. ანუ ეხლა თავი პრობლემა ის არის, რომ ეხლა რაც შეფუჩა ხელში, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი ბევრი გარანტია იყო გათვალისწინებული თავდაპირველ ვერსიაში, სამწუხაროდ აი მოიღეს ამ ვერსიიდან იქიდან გამომდინარე, რომ ბიზნესის წნეხი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ პარლამენტი არ აღმოჩნდა მზად, რომ რეალურად ფუნდამენტური რეფორმები გაეტარებინა. მივიღეთ ისაც, მივიღეთ, მაგრამ ესეც, რაც გვაქვს ახლა კანონპროექტის სახით, არის ძალიან მნიშვნელოვანი. შრომის ინსპექციის ნაწილი არის უმნიშვნელოვანესი, ძალიან მნიშვნელოვანია შესვენების, დასვენების საკითხები, ანტიდისკრიმინაციური სტანდარტები, ზეგანაკვეთურის გაზრდილი ტარიფი, რეალურად გაზრდილი ტარიფი და ურების საკითხი და ბევრი სხვა რა. დღეს ისეთი სიტუაციაა, რომ ესაც გვაქვს ხელში, ამასაც ვკარგავთ და ბიზნეს ლობის დამსახურებით ხდება ძირითადად ეს და მიზეზი არის ის, რომ მათი თავარი დაყრის ობიექტი არის სწორედ ინსპექციის საკითხი, სწორედ ინსპექციის მანდატის გაზდა აღელვეთ ყველაზე ძალიან და ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურება, იცით რომ კანონპროექტი შემოდიოდა 125%-იანი ანაზღაურება, დღეს 100 ლარზე ნომინალურად გაზრდილი ტარიფით ანაზღაურებენ ხოლმე დამსაქმებლები, 100 ლარზე 100 ლარსა და ერთ-ერთს გაძლევენ პირობითად და ამ კანონით შემოვიდოდა 125 ლარიანი პირობითად ანაზღაურება, ისე როგორც სასამართლო პრაქტიკით არის, ხო? აი ამ საკითხების მიმართ ბიზნესს ჰქონდა განსაკუთრებული წინააღმდეგობა, ის მათ გამოთვალეს, რომ სამ ინდუსტრიაში 240 მილიონი დაუჯდება თურმე ბიზნესს იმ შემთხვევაში თუ მოუწია ამ ზეგანაკვეთურის გადახდა, ეს თავისთავად გაუგებარი არგუმენტი იყო იქიდან გამომდინარე, რომ როგორ ჩანს, ზუსტად აი ეს თანხა არის ის, რომელსაც არავენ დღეს დასაქმებულებს პირდაპირ ვთქვა, ანუ დასაქმებულებს ეკუთნით ეს თანხა, მათ რომ მოახერხონდა წავიდნენ სასამართლოში, აიღებენ აუცილებლად ამ 240 მილიონს, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ ახსრულების მექანიზმი არ არსებობს, ბიზნესი ისაკუთრებს აი ამ ხელა თანხას, ხო? და რეალურად როცა ბიზნესი ითხოვს, რომ აუცილებელია რაღაცა ეკონომიკური ეფექტების გამოთვლა, რა ეფექტები ექნება ამ კანონპროექტის მიღებას და ეს არის მათი ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რომელსაც აჟღერებენ ყოველ კომიტეტზე, ეს თავისთავად დაუგებარი არგუმენტია, სწორედ იმიტომ, რომ რა საჭირო, რა ეფექტზე არის ლაპარაკი, როცა პირდაპირ ვიცი თანხა უკვე, რომელიც ეკუთვნის დასაქმებულს 240 მილიონი სახით და რომელიც მიდის დასაქმებლის ჯიბეში, ხო? კოტე, მნიშვნელოვნად აუცილებლად კითხოთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თქვენი საუბრით იმაზე, რომ ვალდებულება არის თითოეულ დასაქმებულის და იმ შემთხვევაში თუ ეს კანონი საერთოდ ვერ გავა, ისედაც რთული ვითარება დარჩება ამ რთულ ვითარებაში და ბუნებრივია პირველ მოსმენაზე როგორი ფორმითაც იყოს ეს კანონი, ეს კანონპროექტი მსგავსი ესე ვთქვათ ფორმით არ გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვან საკითხია ასევე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები, რომელიც ამ შემთხვევაში ითვალისწინებს შრომის კანონმდებლობის ჰარმონიზაციას და ევროპული სტანდარტების დამკვიდრებას. ამ კუთხით ბუნებრივია აქ სად გადის თუნდაც სახელმწიფოს ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი, მათი ძირითადი პასუხისმგებლობა და ვალდებულება იმ თვალსაზრისით, რომ უბრალოდ ნების საფუძველზე მიიღოს ისეთი
კანონი, რომელიც მნიშვნელოვანია საკუთარი მოქალაქის შრომითი უფლებების დასაცავად. გრძნობს თუ არა ხელისუფლება ამ პასუხისმგებლობას და როგორია თქვენი პროგნოზი? ჩვენ ვიხილავთ ისევ იმას, რომ კონკრეტული ბიზნეს ლობისტების საშუალებით შეიძლება მოახდინონ გავლენა პარლამენტარებზე და ყველაფერი არ წავიდეს ისე, როგორც რეალურ თითოეულ მოქალაქეს ჭირდება. ხო, ძალიან ბევრი კომპრომისზე წავიდა უკვე პარლამენტი ბიზნესის მიმართ, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პუნქტი ამოიღეს ამ პროექტიდან, რჩება მნიშვნელოვანი პუნქტები და იმედია, რომ ამას მაინც არ დათმობენ, იმედია, რომ ეს მაინც შენარჩუნდება, იმიტომ რომ იგივე ინსპექციის გარეშე, იგივე ზეგანაკვეთურის ანაზღაურების გარეშე რეალურად ეს რეფორმა დაკარგავს აზრს. ყოველდ მიუხედავად და კიდე გასათვალისწინებელი ეს ფაქტებიც, რომ არსებობს რამდენიმე ჩანაწერი ამ პროექტში, რომელიც ძალიან პრობლემურია და რომლის ამოღებასაც ასევე ვითხოვთ. ამიტომ არ ვიცი, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პარლამენტი და მთავრობა არ დანებდება ბიზნესის ზეწოლას და ერთხელ მაინც დაიჭერს დასაქმებულების მხარეს და ბოლომდე გაიტანს უმნიშვნელოვანეს ცვლილებებს. ჩვენ დღეს მივმართეთ 8 ორგანიზაციამ, მივმართეთ საერთაშორისო ორგანიზაციებს, მივმართეთ ევროკავშირის წარმომადგენლობას, ევროსაბჭოს, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის გაეროს წარმომადგენლობას და ვთხოვეთ, რომ ჩაერთონ მხარი, დაუჭირონ ან უმნიშვნელოვანეს ცვლილებებს, მოუწოდონ მთავრობას და პარლამენტს, რომ შრომის რეფორმა, რომელიც ევალება პირველ რიგში ამ სახელმწიფოს, ხო, ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე, ეს მინიმალური ცვლილებების სახით მაინც გაატაროს, იმიტომ რომ ეს ვალდებულებები, რომელიც ხელშეკრულებით აქვს აღებული ევროკავშირთან, ამ ვალდებულებების ვადა დიდი ხანია უკვე გასულია და დრო არის დავიწყოთ ნაბიჯების გადადგმა შრომელთა გაძლიერების მიმართულებით, რაც ერთის მხრივ გვევალება და მეორეს მხრივ უბრალოდ მორალური და პოლიტიკური ვალდებულებაა იქიდან გამომდინარე, რომ სავალო მდგომარეობაშია დღეს დასაქმებული, მასობრივად ირღვევა შრომელთა უფლებები, მასობრივად ირღვევა ადამიანების ღირსება და სიმართლე რომ გითხრათ, ეს ჩემთვის გაუგებარი ფაქტია, სწორედ ის, რომ დღესაც იგივე განმეორდა, დღეს პრესკონფერენცია ჰქონდა და მე-10 თუ მე-11 ნიუსად გავიდა მედიებში, გასაგებია პირველ ხარისხოვანია, თქონდა საკონსტიტუციო ცვლილებები იყო, მაგრამ მინიმუმ მეორე ხარისხის მნიშვნელობის საკითხი სწორედ შრომის კოდექსი იყო და მე-10 ხარისხოვანია ეს ჩვენი მედიებისთვის. დიდი მადლობა, რომ ამას თქვენ დროს უთმოთ, მაგრამ ესეც გვიჩვენებს რა ეტაპზე ვართ საერთოდ განვითარების, ხო, როდესაც საკითხი, რომელიც 100,000-ობით ადამიანს ეხება, რომელიც ყველა ოჯახს ეხება პირდაპირ თუ ირიბად, ანუ საკითხი დასაქმებულების მდგომარეობის მინიმალურად მაინც გაუმჯობესების, რჩება აბსოლუტურად მე-10 ხარისხოვნად ჩვენ საჯარო სივრცეში. ეს არის მართლა კატასტროფული მდგომარეობა და მიუხედავად ამისა, მე მაინც მჯერა, რომ მიუხედავად ამ ბიზნეს ლობისა, მიუხედავად ამ მედიების პასიურობისა ამ საკითხის მიმართ, პარლამენტი და მთავრობა არ დანებდება ბიზნესის ზეწოლას და გაიტანს ამ მინიმალურ ცვლილებებს. მადლობა, კოტე. კოტე ერისთავი სოციალური პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. საუბრობდით შრომის რეფორმიდან ფუნდამენტური ჩანაწერების ამოღების შესახებ. და კოტე ერთ-ერთი ორგანიზაციიდანა, რომელმაც მიწერა უკეთ საერთაშორისო აქტორებს, მათ შორის გაეროს, ევროკავშირის, სწორედ აი ამ საკითხის შესახებ, რომ შრომის რეფორმა საფრთხეშია და ჩვენც იმედი გვაქვს, რომ ეს ცვლილებები პოზიტიურად აისახება თითოეულ ჩვენგანაც. ღირსეული შრომითი პირობები ძალიან მნიშვნელოვანია. უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. პარლამენტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები მესამე და საბოლოო მოსმენით მიიღო. სხვა ცვლილებებთან ერთად პარლამენტმა ამ კანონპროექტით უმაღლეს წარმომადგენლობით ორგანოში ქალთა კვოტირების საკითხიც დაამტკიცა პოლიტიკურ სივრცეში გენდერული ჩაგვრის აღმოსაფხვრელად მიღებული დროებით სპეციალურ მექანიზმს გადაცემის ამ ნაწილში ლიკა ნადარაიასთან ერთად მოვიხილავთ, ის გაეროს ქალთა კომიტეტში საქართველოს წარმომადგენელია. ქალბატონო ლიკა, ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. საღამოშიდობისა, ქალბატონო ლიკა, მადლობა, რომ ხართ დღეს ჰეშტეგის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ვზეიმობთ მთელი ორგანიზაციები და მთელი არასამთავრობო სექტორი გუშინდელ გამარჯვებას, რომ საბოლოოდ აი ამდენი წლის მერე და ამდენი მცდელობის მერე პარლამენტმა მიიღო გენდერული
კვოტა. დიახ, ქალბატონული, აი გასული წლების განმავლობაში რამდენიმეჯერ იყო ინიცირებული სწორედ კვოტირების სისტემასთან დაკავშირებით, თუმცა ორივე მცდელობა წარუმატებელი იყო, რომ დავიწყოთ საუბარი იმის შესახებ, თუ რა მნიშვნელობას ატარებს გენდერული კვოტირების სისტემის შემოღება და როგორ შეიძლება უფრო მეტი ქალი ვიხილოთ პოლიტიკაში. Მოდით პირველი დავიწყებ იმიდან, რომ ჩემი ასაკი მაძლევს იმ ფუფუნებას, რომ გადავხედო მთელ ამ მოვლენებს სხვა დიაპაზონში. ანუ შემიძლია ვთქვა, რომ ეს პირველი და მეორე კი არა, ეს არის ნერვემცდელობა ქალების მხრიდან და ქალთა ორგანიზაციების მხრიდან, იმუშაოს პარლამენტთან სწორედ გენდერული კვოტირების მიღებაზე და თავისი აი ამ 25 წლის თითქმის მეოთხედი საუკუნის განმავლობაში ჩვენ ვერ შევძელით ამის მიღწევა. ამას ამ დროს უდიდესი მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის და უდიდესი მნიშვნელობა აქვს კეთილდღეობისთვის ჩვენი საზოგადოების. იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რა მძიმე პერიოდი გაიარა ქვეყანამ, რამდენი პრობლემა იყო 90-იან წლებში, როგორი გალადობრივი პოლიტიკა იყო, როგორი მწვავე და მძიმე რეფორმები გაკარდა 2000-იან წლებში. აი ამან ყველაფერმა დაასუსტა ქალთა წარმომადგენლობა და შეამცირა ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ რაც უფრო მწვავე და მძიმეა ქვეყანაში ვითარება, მით უფრო მეტად განდევნილი არის ხოლმე ქალი აი ამ თუ რაღაცით არ არის მხარდაჭერილი პოლიტიკური პროცესი. ქალბატონო ლიკა, თქვენ საუბრობთ აი ამ რთულ პერიოდზე, როდესაც სახეზე იყო უთანასწორობა, ღრმა უთანასწორობა სწორედ და აღნიშნული მექანიზმი, რასაც ვზეიმობთ ყველანი, ამცვლებებს რამდენად შეუწყობს ხელს, რომ ეს უთანასწორობა ფაქტობრივად მინიმუმამდე შემცირდეს? ეს უთანასწორობა ჯერ ეს ერთი უკვე ჩვენ გვაძლევს იმის გარანტიას, რომ შემდგომ პარლამენტში ჩვენ ვიხილოთ 20% ქალი. ანუ ყოველ 4-ში 4-ში ერთი ქალი. დღეს ჩვენ 16% ქალი ყავს და აი არსებული სხვა საარჩევნო ცვლილებებთან ერთად უკვე გვაძლევს მდგრად 4%. რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, იმიტომ რომ დღეს ისევ ქვეყანა კრიზისშია და ისევ იყო საშიშროება, რომ ქალი განიდევნებოდა პოლიტიკური არენიდან. უკვე შემდგომ 2024 წლის 28 წლამდე ეს გვაძლევს 27%-ამდე ქალთა წარმომადგენლობის დას და უკვე 28 წლიდან 32-ამდე ჩვენ გვეყოლება 50% ქალი. და აი თუ თქვენ დააკვირდებით სრულად, რომ გადავხედოთ ჩვენი ქვეყნის ისტორიას თავიდან ბოლომდე, მიუხედავად აი ამ უზარმაზარი ძალისხმევებისა, რაც იყო ჩადებული, ჩვენ გვაქვს 7%-იანი ზრდა. ამ 7%-მა რა მოიტანა? თუ გადავხედავთ და შევხედავთ თუნდაც იგივე წინა მოწვევის პარლამენტებს, ჩვენ ვხედავთ აბსოლუტურად ახალ დამოკიდებულებას დღეს არსებულ პოლიტიკურ ელიტაში ქალთა საკითხისადმი. ჩვენ ვხედავთ, რომ ბევრად უფრო მეტი დეპუტატი, როგორც ქალი, ასევე მამაკაცი, მზად არის გენდერული თანასწორობისათვის ოპონირება გაუწიოს ყველაზე მწვავე დისკრიმინაციულ დისკურსებს. დღეს უკვე ხედავთ, რამდენად გააქტიურდა ქალი პოლიტიკოსები სწორედ გენდერული
ნიშნით გენდერული საკითხების წინ წამოწევაში. ქალბატონი ლიკა, აი გასულ წლების განმავლობაში ისევ და ისევ მეტი ქალი რომ გვენახა პოლიტიკაში ერთ-ერთი მექანიზმი შემუშავდა პარტიების ფინანსური წახალისების მექანიზმი. საინტერესოა რომ მიმოვიხილოთ რამდენად დადებითად იმოქმედა მსგავსმა მექანიზმმა და ხომ არ შეუწყო ამ ფაქტორმაც ქალების ზრდას წლებთან ერთად შეიძლება არ არის საკმარისი რაოდენობით, თუმცა ახლა უფრო მეტად ხედავთ ქალებს ვიდრე გასული წლების განმავლობაში. ხო, აი ფაქტორებიდან რაც ჩამოთვალე, ერთ-ერთი არის სწორედ ფინანსური წახალისების მექანიზმის შემოღება. მოგვიტანა ჩვენის რომ გააქტიურდა პოლიტიკურმა პარტიებმა დაიწყეს მსჯელობა ქალთა საკითხზე, რაც თვისობრივად გადაიზარდა ახალ პარლამენტ დღევანდელ პარლამენტში უკვე სხვა დონის პოლიტიკური დისკურსი მიდის ქალთა საკითხზე. აი ფინანსური წახალისების მექანიზმი ერთ-ერთი ფაქტორი არის, რომელმაც გასაკურველია, თუმცა მას ჰქონდა ბევრი ხარვეზი და ამიტომ მის ფარგლებში ვერ მოხდა სწორედ გენდერული თანასწორობის მიღწევა. ჯერ ეს ერთი, ვიცით, რომ ფინანსური წახალისების მექანიზმი არ ყოფნის ძალა, მხოლოდ და მხოლოდ სავალდებულო კვოტას ყოფნის ძალა, რეალურად შეცვალოს სულად. ფინანსური წახალისების მექანიზმი, ასე ვთქვათ, ფონს ქმნის, სასიკეთო ფონს ქმნის, მაგრამ ამის იკეთ ვერა. გარდა ამისა, ფინანსური წახალისების მექანიზმს აკლდა კიდევ მიზნობრიობაც, იმიტომ რომ არ იყო განსაზღვრული, რომ სწორედ აი ეს რომელიც დანამატის სახით იღებს პარტია, მოხმარება ქალთა ორგანიზაციების ან ქალთა ამომრჩეველ ქალებთან მუშაობის ან სხვა სწორედ წმინდა გენდერულ საკითხებს. ეს იყო პარტიისთვის საჩუქარი, მაგრამ არ ქონდა ესეთი ზუსტი ფოკუსირება, რომ სწორედ ეს თანხა უნდა ყოფილიყო ქალთა გაძლიერებისთვის, ამომრჩეველ ქალების საკითხების უკეთესად დაშუქებისთვის, პარტიების მიმართმა პროგრამებში შეტანისთვის და სხვადასხვა შიდა პარტიული გენდერული აუდიტის დანერგვისთვის და უამრავი საკითხისთვის, რაც გენდერთან არის დაკავშირებული დახარჯული. ქალბატონ ლიკა, თქვენ აღნიშნეთ, რომ წლების განმავლობაში პოლიტიკოსების, პოლიტიკური პარტიების დამოკიდებულება ქალთა მონაწილეობის შესახებ პოლიტიკაში იცვლებოდა. საინტერესოა, საზოგადოების დამოკიდებულება რამდენად იცვლებოდა და როგორ იცვლებოდა ამ ყველაფრის პარალელურად? საზოგადოების დამოკიდებულებაც შეიცვალა, თუმცა ვიტყვი, რომ ბევრად უფრო გაიზარდა საზოგადოების დამოკიდებულება, ბევრად უფრო გააცნობიერა საზოგადოება ის პრობლემები, რაც ქალს ახლავს წინ, მაგრამ ასევე უნდა ვთქვათ, რომ ჯერჯერობით მაინც ძალიან ძლიერი არის ჩვენ ქვეყანაში სექსიზმი, ძალიან ძლიერია ჩვენ ქვეყანაში дискриминаციული стереოტიპები, ისევ და ისევ შემზღუდველი, ძალიან დიდი ტვირთი ადევს ქალს, თელი ზრუნვის ტვირთი დღესაც ქალის ფრებსი არის. ქალბატონო, აუცილებლად უნდა კითხოთ, არ გვინდა რომ ეს საკითხიც მოკლედ ისე დამთავრდეს გაცემა, თქვენ თერა არ გავიხილოთ, აი გენდერულ კვოტებთან დაკავშირებით, თვითონ კვოტირების სისტემასთან დაკავშირებით საზოგადოებაშიც ასთა სხვადასხვაობაც შეინიშნება, ზოგი მომხრეა, ზოგი საერთოდ სხვა მიმართულებით საუბრობს ამ საკითხზე, აი ამის შესახებაც რომ გვითხრათ, უფრო მეტი თქვენ რას ფიქრობთ, თქვენი პოზიცია როგორია? ჩემი პოზიცია არის, რომ კვოტა არის აი ჩვენი კონკრეტული რეალობისთვის ერთადერთი გზა მოთანასწორობის დაძებნას და ერთადერთი გზა იმის გზი, რომ ქალთა საკითხები პოლიტიკურ დღის წესრიგში კაფიოთ და გაშუქებულად
იყოს წარმოდგენილი. ერთადერთი გზა არის ჩვენ კონკრეტულ რეალობაში. იმიტომ რომ აი გითხარით რომ აი ამდენი ხნის შრომის და ამდენი ხნის მოღვაწეობის მანძილზე და მართლა ტიტანური შრომის მანძილზე, ტიტანური შრომის შედეგად ჩვენ მივაღწევთ მხოლოდ 7% ან 25 წელიწადში. ხალხი აი ის რომ ჩვენ კიდევ თანასწორობისთვის ჩვენ კიდევ ერთი მინიმუმ 40 წელიწადი გვჭირდება თუ წავალთ აი ამ გზით. და არ აქვს ჩვენ ქვეყანას არც იმისი რესურსი, რომ რეკვია განვითარებას, ქვეყნის განვითარებას მოაკლოს ეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით და უამრავი სტატისტიკაა, რომ ქალის გაძლიერებასთან დაკავშირებულია ყველა ის პრობლემა, რაც განვითარებასთან არის მიმართული. ქალის მონაწილეობით ჩქარდება თვითონ ქვეყნის განვითარება. ესეთი ფრაზაც კი არის, რომ გონიერი სახელმწიფო აუცილებლად ინვესტირებს ქალებში. და რატომ? ქალზე ამიბმული ბავშვი, ქალზე ამიბმული განათლება, ქალზე ამიბმული ზრუნვა, ქალზე ამიბრული უამრავი საკითხი, რაც აბსოლუტურად შეუფასებელია და რაც აბსოლუტურად დაუფასებელია ჩვენს ქვეყანაში. და აი ამ საკითხების გადაჭრას რასაკვირველია ჭირდება თანასწორობა, ამ საკითხების გადაჭრას ჭირდება ქვეყანა ვერ გაფრინდება ერთი ფთით, ესეთი ფრაზა არის. იმისთვის რომ ქვეყანა იფრინოს და წინ წავიდეს, საჭიროა ორი ფრთა. უფრო მეტი ყურადღება საკითხებს, რომლებიც ეხება ქალებს და უფრო მეტი ქალი პოლიტიკაში. ქალებს, რომელიც ეხება ქალთან მიბმულ უამრავ სხვა პრობლემებს. მადლობა ქალბატონო ლიკა. ლიკა ნადარაია, გაეროში ქალთა კომიტეტის საქართველოს წარმომადგენელი იყო ჩვენ სტუმარი, ვსაუბრობდით გენდერული კვოტირების სისტემის შესახებ. ამ თემებით, ამ ჰეშტეგებით ჩვენ გემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით ორშაბათ ზუსტად 19 საათზე. დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად. ორშაბათ შევხვდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. დროებით.